ხუჭა კვარაცხელიას ბენეფისი ტურინის იუვენტუსთან ქართველმა ფეხბურთელმა ბებერი ქალბატონის წინააღმდეგ ერთი გოლი და ორი საგოლე გადაცემა მიითვალა. საინტერესოა, რომ იუვენტუსს, რომელსაც იტალიის ჩემპიონატში ყველაზე ნაკლები 7 გოლი ჰქონდა გაშვებული, სპალეტის გუნდმა 5 ჯერ გაუტანა საკუთარ კარში კი მხოლოდ ერთი გოლი მიიღო. სპალეტის გუნდმა საკმაოდ მალე მე-14 წუთზე შეძლო დაწინაურება პოლიტანოს ჩაწოდების შემდეგ კვარაცხელია მაკრატელად და არტყას ჩესნიმეს ურთულესი ბურთი მოიგერია, თუმცა დამატებაზე ოსიმენმა მაინც გაიტანა. მიუხედავად მცირე უიღბლობისა თოლმა შემდეგმა იუვენტუსის კარში გოლის გატანა მაინც მოახერხა. კვარაცხელია 19 წუთზე ნიგერიელ ფორვარდს გადაცემა დაუფასა და სხვაობა ორამდე გაზარდა, თუმცა ტაიმის მიწურულს იუვენტუსმა ერთი ბურთი გაქვითა და გუნდი გასახდელში იმედიანად გავიდა. შეხვედრის მეორე ნახევარი შედარებით მშვიდად დაიწყო, თუმცა ტემპი კვლავ მაღალი იყო. მატჩის 54 წუთზე კი ხუჩას ჩამოწოდებული კუთხური რაჰმანიმ გოლი დაასრულა და ნაპოლის უპირატესობა კვლავ კომფორტული გახადა. ხუჩა კვარაცხელიამ 65 წუთზე კიდევ ერთი ასისტი მიითვალა ქართველმა ვიქტორ ოსიმენს. შესანიშნავი პასი გაუკეთა და ნიგერიელმაც შანსი გამოიყენა. შეხვედრაში ბოლო გოლი ელმასის ანგარიშშია, რომელმაც თავის 72 წუთზე გამოიჩინა და საბოლოო ანგარიშით დააფიქსირა. სანდრო ბაზაძე ტუნისის გრან-პრის ჩემპიონი გახდა. ეს ისტორიული გამარჯვებაა, რადგანაც ქართველ მოფარიკავეს ამ რანგის ტურნირი აქამდე არასდროს ჰქონდა მოგებული. ფარიკაობაში გრან-პრი პრესტიჟულობით მხოლოდ ოლიმპიურ თამაშებსა და მსოფლიოს ჩემპიონატს ჩამოუვარდება და კონტინენტის პირველობასთანაც არის გათანაბრებული. სანდრო ტუნისური ტურნირის ფინალში ძალიან დამაჯერებლად გამოიყურებოდა და ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი იტალიელი ლუიჯი სამელე ანგარიში 15-8 დაამარცხა. შეგახსენებთ, რომ ქართველი მოფარიკავე გასული წლის დეკემბერში ორლეანში გამართული გრან-პრის ფინალში გავიდა და მაშინ უნგრელ ოლიმპიურ ჩემპიონ არონ სილაგისთან წააგო. ამას გარდა სანდროს გრან-პრის ბრინჯაოს მედლები კაიროსა და მონრეალში აქვს მოპოვებული. ქართველმა პარამოფარიკავემ ირმა ხეცურიანმა ახალი წელი დიდი წარმატებით გახსნა. ხეცურიანმა ვაშინგტონში მიმდინარე მსოფლიოს თასზე ხმლით ფარიკაობაში ოქროს მედალი მოიპოვა, რაპირაში კი ვერცხლის მედალს დასჯერდა. ხეცურიანმა ხმლით შეჯიბრის ფინალში იტალიელი პასკუინო ანგარიში 15-11 დაამარცხა, რაპირაში კი გადამწყვეტ შეხვედრაში ტაილანდელ იანასთან 10-15 დამარცხდა. შეგახსენებთ, რომ გასული წლის დეკემბერში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე ქართველმა მოფარიკავემ რაპირაში ოქროს მედალი მოიპოვა, ნინა თიბილაშვილმა კი ბრინჯაოს მედალი აიღო. ლის პირველი ელ კლასიკო ბარსელონას გამარჯვებით დასრულდა. ჩავის გუნდმა რეალ მადრიდს თითქმის ყველა კომპონენტი აჯობა და ესპანეთის სუპერთასი დამსახურებულად მოიგო. შეხვედრის მთავარი გმირი ესპანელი ნახევარმცველი გავი აღმოჩნდა, რომელმაც გოლს ორი საგოლე პასი დაუმატა. ესპანელმა ნახევარმცველმა ჯერ რობერტ ლევანდოვსკის პასით შეაგდო, შემდეგ კი პოლონელ ფეხბურთელს ვალი დაუბრუნა და მას ცარიელ კარში გაატანინა. პირველი ტაიმი ბარსელონამ ორბურთიანი უპირატესობით დაასრულა და ნათელი იყო, რომ კატალონიელები უპირატესობას ხელიდან აღარ გაუშვებდნენ. მატჩის 69 წუთზე გავი თავისუფალ ზონაში კიდევ ერთხელ აღმოჩნდა და ამჯერად გოლი პედრის გაატანინა. რეალის მხრიდან კი პრესტიჟის გოლი კარიმ ბენზემას ანგარიშზეა. საქართველოს ნაკრების კაპიტნის თორნიკე შენგელიას ვირტუს ბოლონიამ იტალიის ჩემპიონატში ზედიზედ ორი მარცხის შემდეგ საშინაო კედლებში ვენეციას მძიმე ბრძოლაში აჯობა. სერბმა ვარსკვლავმა მილოშ ტეოდოსიჩმა ბოლო წამებზე ურთულესი სამქულიანი ჩააგდო და ბოლონიელებმა მეტოქეს ანგარიშით 79-78 მოუგეს. შენგელია სასტარტო ხუთეულში გამოჩნდა და 28 წუთში 15 ქულა 4 მოხსნა, 3 პასი, 1 ჩაჭრა და 1 დაფარება მიითვალა. თორნიკეს შედეგიანობის მხრივ მხოლოდ იტალიელმა დენიელ ჰეკეტმა აჯობა, რომელმაც 17 ქულა ჩააგდო. ვირტუს ბოლონიამ 15 ტურში 12 მოგება მოაგროვა და სერია A-ს უმთავრეს კონკურენტ ოლიმპია მილანოსთან ერთად ლიდერობს. შენგელიას კლუბი მომდევნო შეხვედრას 22 იანვარს სტუმრად ბრინდისისთან ჩაატარებს.